Deutemazen, Gamahula, Uradreba, Sakartvelos, Premier Ministru, Romelic, საერთაშორისო ვიზიტში არის ევროპული მომავალი, საქართველო როგორც სატრანზიტო დერეფანი, მსხვილი საინვესტიციო პროექტები. Ეს პრემიერ მინისტრის ირაკ ღარიბაშვილის გაერთიანებულ საამიროებში გამართული მთავრობათა სამიტზე გამოსვლის მთავარი აქცენტები იყო. Სამიტის მონაწილეებს პრემიერმა საქართველოს საინვესტიციო პოტენციალი გააცნო და ქვეყანაში ინვესტირებისაგან მოუწოდა. ღარიბაშვილის დუბაიში ორდღიანი ვიზიტის ძირითად აქცენტი საუბრობთ ახლა BMG-ის რეპორტიორი და ბებგვერდის რედაქტორი ინგა მურუსიძე გვერდება საქმიანობის ეთერში. ინგა, დილამშვიდობისა. Დილამშვიდობისა, ანა გიორგი, მოგესალმებით, მოესალმები საქმიანობის მაყურებელს. Კორუფციის აღქმის ინდექსი, ეკონომიკური ზრდა, ნიჭი და მონდომება წარმატების მისაღწევად, დაბალი გადასახადები, ბიზნესის კეთების სიმარტივე. Ეს იმ საკითხების მცირე ჩამონათვალია, რითაც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა არაბთა გაერთიანებულ საამიროებში ვიზიტის დროს მსოფლიოს მთავრობათა სამიტზე სიტყვით გამოსვლისას მოიწონა თავი. ღარიბაშვილი უცხოელებს ტრიბუნიდან არწმუნებდა, რომ საქართველოში მომდევნო წლებში ეკონომიკა წლიურად საშუალოდ 5%-ით გაიზრდება, ხოლო ინფლაცია უკვე წელსვე 5%-ამდე შემცირდება. Გარდა ამისა, ღარიბაშვილმა ტრიბუნიდან საერთაშორისო ბიზნესსაც მიმართა და მათ საქართველოს სატრანსპორტო კორიდორის გამოყენებისკენ მოუწოდა. Bolo atleulis ganmalobashi chven shevzelit sakartvelos soplioshi biznesis ketebis ert-ert sauketeso adglad gvekcia. Aghsanishnavia rom sakartvelos ert-erti qolaze dabali sagadasakhado ganakvetebi gaachnia soplioshi. Soplio bankis informatsiit sakartvelo mesami adgelze qolaze dabali sagadasakhado tsnekhis mkone kveqneb shoris da jamuri sagadasakhado ganakveti 9.9%-ia. Aseve soplio bankis biznesis ketebis simartivis mikhedvit 2020 tslis kulevit sakartvelo meshvidi adgelzea globalurat. Chven aseve vtavazobt ars Evitat mimzidul შეთავაზებებს ინვესტორებს, რადგან ისეთი საგადასახადო მოდელი შექმნით, რომლითაც გაუნაწილებელი მოგება არ იბეგრება. Ღარიბაშვილმა საქართველოში დაგეგმილი მსხვილი პროექტებიც ჩამოთვალა. Შავი ზღვის წყალქვეშა ელექტროგადამცემი კაბელის პროექტი, ევრაზიის ნავთობის ტრანსპორტირების დერეფანი, შავი ზღვის თხევადი აირის პროექტი, საქართველოს რკინიგზის მოდერნიზაცია, აღმოსავლეთ-დასავლეთ მაგისტრალის მშენებლობა და ბოლოს, ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის განვითარება. ღარიბაშვილის შეფასებით ყველა ეს პროექტი გაზრდის რეგიონის და საქართველოს გამტარუნარიანობას. პრემიერმა თავის გამოსვლაში ანაკლიის პორტის მნიშვნელობაზე მოკლე, თუმცა საინტერესო განცხადება გააკეთა. Როგორც ცნობილია, მთავრობა 2016 წელს დაანონსებული და 2020 წელს შეჩერებული პროექტის განახლებას გეგმავს. ღარიბაშვილის მთავრობას გაცხადებული აქვს, რომ ანაკლიის პორტის პროექტი გასხვისდება, თუმცა საკონტროლო წილის მფლობელი სახელმწიფო იქნება. Minda ხაზი gausu anakleis ghrmatsqlovani portis ganvitarebas, romelits gazrdis sakartvelos shesazreblobas didi raodenobit mshrali da tkhvadi tvirtebis gadazidvistvis. Chven uke ganvikhilavt europel partnerebtan flagmanur proektebs, romelis damatebit energetikul stimuls mistsems da katalizatorad imokmedebs eurokavshidan integratsiis da aziis bazrebtan. Migvachnia samkhret kavkasiis qvela kveqana aghmosolet dasavleti isargebleps am proektebit. Საქართველოს მომავალი ევროკავშირშია. Ამ სიტყვებით დაასრულა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა 15 წუთიანი გამოსვლა ფორუმზე, რომელსაც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის არაერთი წარმომადგენელი ესწრებოდა. პრემიერი დარწმუნებულია, რომ საქართველო პროგრესს განიცდის და იმედი აქვს, რომ ევროპა ამას დაინახავს. ღარიბაშვილი არ მოერიდა ტრიბუნიდან იმ პათოსის გაგრძელებასაც, რაც საქართველოში ხშირად ისმის. საქართველოს სხვა ქვეყნებზე მეტად იმსახურებდა კანდიდატის სტატუსს, თუმცა იმის გამო, რომ რეგიონის სხვა ქვეყანაში ომია, ხოლო საქართველოში არა, სტატუსი ვერ მივიღეთ. Ევროპულმა საბჭომ აღიარა საქართველოს ევროპული პერსპექტივა, რამაც კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ საქართველოს მომავალი ევროკავშირშია, თქვა პრემიერმა. 2022 წლის 3 მარტს საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ განაცხადი წარადგინა, როგორც კონკრეტული პასუხი ქართველი ხალხის მრავალწლიან არჩევანზე. 2022 წლის 23 ივნისს კი ევროპულმა საბჭომ აღიარა საქართველოს ევროპული პერსპექტივა, რამაც კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ საქართველოს მომავალი ევროკავშირშია. გადამწყვეტი გზა გვაქვს წინ ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე. კანდიდატის სტატუსი ჩვენი შემდეგი ეტაპია. Ყოველივე ზემოთ აღნიშნული მეტყველებს იმაზე, რომ საქართველოს მთავრობა არის მოქნილი და რეაგირებს ახალ რეგიონალურ, გლობალურ, სოციალურ და პოლიტიკურ მოვლენებზე. Მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ირგვლივ არსებული გარემო მუდმივად იცვლება, მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ჩვენი ხედვა საქართველოს მიმართ გულისხმობს სტაბილურობის, შესაძლებლობების და განვითარების სიმბოლოდ ქცევას. Გარდა ფორუმზე სიტყვით გამოსვლისა, პრემიერი საამიროებში ასევე შეხვდა გაერთიანებული საამიროების პრემიერ-მინისტრსა და დუბაის საამიროს მმართველს, შეიხ ალ-მაქტუმს. პრემიერის ვიზიტი გაერთიანებულ საამიროებში ორდღიანი იყო. ირაკლი ღარიბაშვილი სამშობლოში დღეს დაბრუნდება.
Dobit am oșebat adițiul taurobis hotomas, schwad rebze, tu gadaitanen, medloba inga, armata bulim debutisatuis, da, da, suna bulivarom, ide beuri, arăciule, bruvi, am pis gaziareba, elodeba, BMG tuis mahuroplebs, acmientila seteris mahuroplebs, cardamati vinți, BMG zeci, nu ba, si ahleb, nu se singa, am zadeps. Da, dar suna bulivar, mi se certul, ba, ikneva, camurceulat. Camurceulat nișonovani, camurceulat horobiti, gaubceulat șemcrebi, როგორც ეს BMG-ის redactor se ecadreva, ისე როგორც არაჩვეულებრივია, ყოველდღიურად მისი ღიმილის ნახვა, რითაც უკვე დღის და საღამოს განმავლობაში დათქვევიან ჩვენი საქმიანი საზოგადოების წარმომადგენლები. Ინგა მურუსიძე, ქალბატონებო და ბატონებო, მოინიშნეთ ეს სახელიც და ადამიანიც, რომელიც აქამდე მხოლოდ ზურგში მუშაობდა, ზურგს ამოგრებდა BMG-სა, ის ახლა უკვე Frontistina Hazia. Madlova, Inga, de-ți arătă eu.